ჩვენ აღმოჩნდით ნატალის მუზეუმში. მე გადავნობ ჩემს სამ კუთხეს. პირველი კუთხე არის ჩემი გენეოლოგიური ცხრილი, ჩემი წინაპრები ამბერტი და მარიამი, მისი შვილები ჟუჟუნა, ნაზი, კობელა და გრიგორი. გრიგორი არის ჩემი დიდი ბაბუა, შუქური არის მისი მეუღლე, მისი შვილები ვაჟა და ნინო, ნინოს მეუღლე, ავთო და შვილი სოფიო. ვაჟას მეუღლე ციური და შვილი გიორგი. გიორგის მეუღლე მარი. ეს არიან ჩემი მშობლები, ნატალი და ვაჟა. მისი შვილები არიან. ამ სურათზე არიან გამოსახული ჩემი დიდი ბაბუა და მისი შვილები და შვილი შვილები. გადავედით მეორე კუთხეზე. ეს არის დიდი ბაბუის, ამბერტი ბაბუის შეძენილი კოკა, რომელსაც წყლისთვის ვიყენებდით. ეს არის თიხის კოკა, რომელსაც ღვინისათვის და წყლისთვის ვიყენებდით და ახლა შეგვიძლია გამოვიყენოთ. ეს არის ყვავილების შესაწყობი, რომელსაც ლარნაკს ვუწოდებ და ყვავილებს ვაწყობთ და ძალიან ლამაზად არის მოხატული. ეს არის ნავთის ქურა, რომელსაც ვიყენებდით 90-იან წლებში, როცა უშუქობა იყო და ელექტრო ენერგია არ იყო და სიმნელეში არ ყოფილიყვნენ. ეს ბანკი არის კამეჩი ხილიდან დამზადებული, რომელიც ღვინისთვის გამოიყენება და ახლა შეგვიძლია გამოვიყენოთ. გადავედით საათებზე. ეს საათი არის მიახლოვების ნახევარი საუკუნის. ეს საათი არის ნინობებიას მიერ ნაყიდი მაგვიზარა საათი. საათები არის ძალიან საჭირო, მისი დახმარებით ვიგებთ დროს. გადავედით მესამე კუთხეზე. ეს არის ჩემი ყველაზე საყვარელი წიგნი, ქართული წიგნი. იაკობ გოგებაშვილმა დაგვიტოვა დედა ენა, რათა კარგად გვესწავლა წერა, კითხვა და განათლება მოაგვეო. ეს აჭიქა არის წყლისათვის და ჩაისთვის, შეგვიძლია ჩავასხარ. ეს ნივთი ძალიან მომწონს და დედიკომ მიყიდა, როცა 3 წლის ვიყავი. ეს დათვი ძალიან მომწონს და ჩემი მეგობარი ლოტილიტას მიერ არის ნაჩუქარი. ეს გიტარა არის ჩემი მამიკოს შეძენილი, რომელიც თავისუფალ დროს ვიყენებ ჩემ ძმასთან ერთად და ვერთობ. მე ამით გემშვიდობებით. იმედია ჩემი ინფორმაცია მომწურავი იყო. მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის.